საღამომშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდოთარგმანით. ჩვენ ასევე გვისმენთ საქართველოს რადიო. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, ამ ფრაზით ვიწყებ მე ყოველ დღე გადაცემას, ამ ფრაზით მოვდივართ თქვენს ოჯახებში სტუმრად და ამ ფრაზით გამოვხატავთ ჩვენი გადაცემის კონცეფციას. დიახ, ადამიანი გახლავთ ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება, მიუხედავად მისი ასაკისა, სქესისა, ეთნიკური კუთვნილებისა, სოციალურ-ეკონომიკური სტატუსისა და მიუხედავად მისი დიაგნოზისა. ამიტომ საუბრობთ ადამიანის ჯანმრთელობაზე, როგორც ერთ-ერთ, თუმცა არაერთადერთ ინსტრუმენტზე იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ და გავიხანგრძლივოთ სიცოცხლე. ძალიან ბევრი ინფორმაცია არის ყოველდღიურად თქვენთვის გასაზიარებელი და კიდევ უფრო მეტი ტყუილის ან არასწორი ინფორმაციის გაქარწყლება გვჭირდება. ამიტომ გავდივართ ყოველდღე ეთერში, ამიტომ ვცდილობთ მტკიცებითი მედიცინის ხელთ არსებული ინფორმაცია გაგიზიაროთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად დავწიოთ შფოთვის ხარისხი და პირიქით ჩვენი ცოდნა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ დავიცვათ საკუთარი ჯანმრთელობა, ჩვენი ოჯახის წევრების და საბოლოო ჯამში საზოგადოების ჯანმრთელობა. ყველაზე ბევრს უკანასკნელ დღეებში წერენ და საუბრობენ მედიკამენტებზე, ამა თუ იმ მედიკამენტის გამოყენების აუცილებლობაზე ან რისკებზე. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ იმისათვის, რომ საზოგადოებისათვის გასაგები იყოს, მარტივი იყოს აღქმისათვის და რაც მთავარია გავარკვიოთ, არის თუ არა მართლაც ამ მედიკამენტების მიღმა საფრთხე, ჩართოთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტი, ფარმაკოლოგი, პროფესორი ქალბატონი დოდო კეზელი. საღამომშვიდობისა, ქალბატონო დოდო. საღამომშვიდობისა, მოგესალმებით მარი და მივესალმები მაყურებელს. გმადლობთ, რომ გვერთვებით გადაცემაში. მე პირდაპირ დაგისვამთ კითხვას. ძალიან ბევრი მოთქმა გამოიწვია ინფორმაციამ იბუპროფენთან დაკავშირებით. ჩვენ არ ვასახელებთ ხოლმე ჩვენს ეთერში, ამდენი წელია მეგობრობთ ქალბატონო დოდო და დამეთანხმებით არასოდეს დაგვისახელებია მედიკამენტები, თუმცა ეს ის შემთხვევა არ არის, როდესაც ეს სახელები უნდა შევნიღბოთ. იბუპროფენთან დაკავშირებულმა კითხვამ დააბნია საზოგადოება და მოდით დავიწყოთ, რატომ გაჩნდა ეს კითხვა და სად არის რაციონალური მარცვალი? ეს კითხვა გამოიწვია 14 მარტის განცხადებამ ჯანდაცვის მინისტრისა საფრანგეთის, რომელმაც გაკეთა ესეთი განცხადება, რომ ზოგადად ამ ვირუსის პერიოდში არ უნდა იქნეს გამოყენებული ანთების საწინააღმდეგო საშუალებები. სხვათა შორის მან იბუპროფენთან ერთად კორტიზონიც ახსენა და დაეყდნო სამხრეთ საფრანგეთის ინფექციონისტის მონაცემებს 4 შემთხვევისას, 4-ვე პირი იყო ახალგაზრდა, ოღონდ ვირუსით დასნებოვნებული, სხვა მხრივ ეს ახალგაზრდები იყვნენ ჯანმრთელი და იბუპროფენის ნაადრევ სტადიაზე გამოყენებამ მათი მდგომარეობის დამძიმება გამოიწვია. მაშინათვე იგივე კლინიკის განცხადება მოჰყვა ამას, რომ ცალკეული შემთხვევების განხილვა საჯაროდ არ არის მიზანშეწონილი, თუმცა ამ ინფორმაციამ გამოსვლა. თვითონ ფრანგმა ექიმებმა დაადასტურეს ის, რომ ეს მათთვის იყო ცნობილი უკვე 2019 წლიდან, რადგან საფრანგეთის წამლის ჯანდაცვის პროდუქტების უსაფრთხოების ნაციონალურმა სააგენტომ რეკომენდაცია გასცა უკვე, რომ იბუპროფენი არ უნდა ყოფილიყო გამოყენებული, უпростоრად არ უნდა ყოფილიყო გამოყენებული არა. შეზღუდულიყო იბუპროფენის გამოყენება და ჩანაცვლებულიყო პარაცეტამოლი. ზოგადად აი ეს მოსაზრება აიტაცეს ინგლისის უნივერსიტეტებმა და ეს იყო საუთჰემპტონის და რედინგის უნივერსიტეტები, რომლებმაც თქვეს, რომ ნებისმიერი ინფექციური დაავადების დროს არ არის სასურველი იბუპროფენის გამოყენება, რომ იბუპროფენის ანთების საწინააღმდეგო ეფექტი იმუნურ სისტემას აქვეითებს. ანუ აქ საუბარია მხოლოდ იმაზე, რომ იმუნური სისტემა ქვეითდება. ოღონდ ბევრი ნუანსი არის ამოვარდნილი. ეხლა ინფორმაცია, რომელიც არის სპეციალისტებისთვის განსხვავებულია და თუ ვაწოდებთ მოსახლეობას ინფორმაციას, ზედმეტი კიდევ შიშები რომ არ დავთესოთ, მაშინ ეს ინფორმაცია ბოლომდე უნდა გავშალოთ. დასაწევად ჩვენ გვაქვს ალტერნატივა, არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებები და პარაცეტამოლი. ესენი ერთმანეთისაგან განსხვავდებიან. თუ არასტეროიდულ ანთების საწინააღმდეგო საშუალებებს აქვთ სამი მოქმედება, ეს არის
ანთების საწინააღმდეგო სიცხის დამწევი და ტკივილგამაყუჩებელი პარაცეტამოლს აქვს მხოლოდ სიცხის დამწევი და ტკივილგამაყუჩებელი მოქმედება. ზოგადად წამალი სწორად გამოყენებული, რაციონალურად გამოყენებული, იმ პაციენტთან გამოყენებული, რომელსაც ეს ჭირდება, ასეთ პანიკას არ იწვევს ხოლმე. ანუ თუ ინგლისელებმა ეს მოსაზრება აიტაცეს და ეს იყო ორი უნივერსიტეტი, სამაგიეროდ აბსოლუტურად საპირისპირო მონაცემი მოხდა ამას ლონდონის ჰიგიენის და ტროპიკული მედიცინის ეპიდემიოლოგისაგან, შარლოტა ულფრისაგან, რომელმაც თქვა, ეს ერთი თქვა, რომ ეს არ არის, ეს არის ცალკეული შემთხვევა, ეს არის case study, რომელიც აბსოლუტურ შესწავლას საჭიროებს, ესეთი დასკვნების გამოტანის საშუალებას არ გვაძლევს. და მეორეს ერთი, რომ არ იყო ეს ესეთი მნიშვნელოვანი და აი ინფექციონისტები უკვე ლონდონის ინფექციონისტები საუბრობენ სულსაპირისპირო რამეზე, რომ ზოგადად რას აკეთებს ეს სიცხის დამწევის საშუალებები. ისინი ახანძლებენ ინფექციური დაავადებების მიმდინარეობას. და რატომ ახანძლებენ? იმიტომ რომ ცხელება ეს არის ის საბრძოლო იარაღი, რომელმაც ბუნებამ შემოიტანა ბრძოლის ველზე მტრის დასამაცხებლად. უფრო გასაგები რომ იყოს, როდესაც გვეწევა ტემპერატურა ზევით, 1 გრადუსით აწევა იწვევს 15%-იან მობილიზაციას ყველაფრისას აბსოლუტურად და მათ შორის ჩვენი იმუნური სისტემა უფრო გაცხოველებულად მოქმედებს. ამიტომ ზოგადად ჩვენ გვაქვს რეკომენდაცია გამონაკლისი პაციენტების გარდა, რომ 38-ის ზევით მხოლოდ და მხოლოდ, ზოგ შემთხვევაში 38 და 5-ის ზევით ვაძლევთ სიცხის დამწვრის საშუალებას. აქ არ შემოდის რამოდენიმე კატეგორია. ეს არის კარდიოვასკულარული დაავადებები, ეს არის ორსულები და ეს არის ბავშვები. ბავშვებთან გვაქვს კიდევ უფრო ფრთხილად, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ბავშვთა ასაკში არსებობს ცხელებასთან ასოცირებული კმუჩხვა და ასეთ ბავშვებთან ჩვენ არა გვაქვს უფლება, რაოდენობით სასურველი იყოს ჩვენთვის ტემპერატურული რეაქცია, რომ ტემპერატურის ზრდის საშუალება ასეთ ბავშვს. პარაცეტამოლი, რა თქმა უნდა, სწორად უნდა იყოს გამოყენებული. ჩვენ ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია, მაგრამ თავარი და მთავარი არის, რომ ორ დოზას შორის პარაცეტამოლის იყოს 5 საათიანი ინტერვალი აუცილებლად, იმიტომ რომ რაღაცა მარაგებს სჭირდება ჩვენ ორგანიზმში აღდგენა და ამ აღდგენას სჭირდება ეს 5 საათი და არ უნდა იყოს გადაჭარბებული დოზა. ეხლა რატომ ვაშავებთ ხოლმე? იმიტომ რომ პარაცეტამოლის ეფექტი სანამ პლაზმაში გარკვეული კონცენტრაცია იქნება ხანმოკლეა 2 საათიანია. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ რომ მივიღებთ პარაცეტამოლს, ამის შემდეგ 2 საათში ტემპერატურის მატებას კვლავ ექნება ადგილი. აი აქ ვაშავებთ ხოლმე, აქ არ უნდა გავიმეოროთ. მოთმინება არ ყოფნის, ქალბატონო დოდო. და ბავშვებში იყო ესეთი რეკომენდაცია, რომ მათთვის განსაზღვრული იბუპროფენის ერთჯერადი მიღება აბსოლუტურად საკმარისია, ოღონდ 5 საათის შემდეგ კვლავ უნდა მივცეთ პარაცეტამოლი. პარაცეტამოლი არ უნდა გამოვიყენოთ 3 დღეზე მეტად. თუ 3 დღეზე მეტად ჩვენ დაგვჭირდა პარაცეტამოლი, ეს იმას ნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა მივმართოთ ექიმს და ექიმმა ხელახლა უნდა გადახედოს ჩვენ დიაგნოზს და იმიტომ რომ არ უნდა დაგვჭირდეს წესით ამ 3 დღეზე მეტი პარაცეტამოლის გამოყენება. ეხლა რა მოსაზრება დაფიქსირდა? ზოგადად კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ტემპერატურული რეაქცია ინფექციური დაავადებების დროს ეს არის ერთ-ერთი ჩვენი ბრძოლის უნარი, ჩვენი ორგანიზმის ბრძოლა. ძალიან ხშირად გვავიწყდება, რომ ჩვენ ორგანიზმსაც აქვს ძალები და არ უნდა შეუშალოთ ხელი ამას და არ უნდა ვენდოთ აი ამ ცრუ ინფორმაციას, რომელიც ქალბატონო დოდო, უნდა ჩაგერთოთ. რეკომენდაცია ესეთია. თუ ადამიანებს სჭირდებათ კორტიკოსტეროიდები და დანიშნული აქვს ექიმისგან,
მათ ამ განცხადებას ყურადღება არ უნდა მიაქციონ და უნდა გააგრძელონ მათი მიღება. უამრავი ადამიანი ყავს პოპულაციაში, რომელსაც ართრიტის საწინააღმდეგო დანიშნულია არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებები და მათ უნდა გააგრძელონ მიღება, ანუ მათზე ეს რეკომენდაცია არ გრძელდება. დანარჩენ შემთხვევაში, სადაც გვჭირდება ტემპერატურული რეაქციის, ტემპერატურის დაფრინდება, ალბათ მაინც ვიყოთ ფრთხილად და გვაქვს ხელთ ჩვენ აი ამ კომბინაციის გაკეთება შეგვიძლია პარაცეტამოლ იბუპროფენის ოღონდ მე გუშინ მოვიძიე და ჩვენ საერთოდ ხელში იბუპროფენის სხვადასხვა 9 სხვადასხვა საბაჟო სახელით არის შემოსული. ამიტომ ალბათ უპრიანი იქნებოდა მოსახლეობა გუთხრათ ეს სახელები, იმიტომ რომ მე ცოტა შორს ვარ იმ მოსაზრებიდან, რომ აფთიაქში მათ ეჭვიან დიახ აი ამ საკუთრებას ჩვენ ამ დიახ ეს არის ადვილი, ნუროფენი, მიგ 200 და 400, ბრუფენი, მოტრინი, ბოლგიტი, მურანა, ატამიდა სოლფაფლექსი. მე მოგაწოდებ კი ბატონო და ალბათ ჩვენ გვიყურებენ ფარმაცევტებს და ბატონო დოდო სხვა სახელის საზოგადოებრივი სახელის პრეპარატების გაცემის დროს რომ პაციენტს უწევენ რომ ეს არის იბუპროფენი. დიდი მადლობა ბატონო დოდო, ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს უნდა განვუმარტო. ჩვენ ამ შემთხვევაში გვერდებოდა ბატონი დოდო კეზელი, ფარმაკოლოგი, პროფესორი, ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის ექსპერტი და განმარტეთ ის კითხვები, რომელიც ჰქონდა საზოგადოებას, რეალურად ვუპასუხეთ და ამავე დროს ხაზი გავუსვით, რა იყო სიმართლე და რა იყო ტყუილი ინფორმაციაში, რომელსაც უკანასკნელი რამდენიმე დღე-ღამის განმავლობაში იღებს საზოგადოება. როგორც დარწმუნდით, პირველი, როდესაც ინფორმაცია განკუთვნილია პროფესიონალებისათვის, არ შეიძლება ფართოდ გამოვიტანოთ საზოგადოების სამჟღავროზე. მე მინდა ძალიან დიდი თხოვნით მიმართო მედია საშუალებებს. მე მესმის, რომ ადვილია დღეს ამა თუ იმ ინფორმაციის თარგმნა და გამოყენება, გავრცელება. მაგრამ გამოითვალისწინოთ, რომ ჩვენ განსაკუთრებულ ვითარებაში ვიმყოფებით და ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობა განსაკუთრებულ ვალდებულებებსაც გულისხმობს. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა სიტყვა, რომელსაც ჩვენ გავავრცელებთ, უნდა ავწონ-დავწონოთ. რასარგებელი და ზიანი შეიძლება მოუტანოს ამას საზოგადოებას და თუ მედიკამენტებთან დაკავშირებით თქვენ არ გაქვთ გადამოწმებული ინფორმაცია, კიდევ ერთხელ პატივისცემით მედია საშუალებების მიმართ მინდა ვთქვა, ნუ გაავრცელებთ ამ ტიპის ინფორმაციას. მეორე, როდესაც ბატონი დოდო საუბრობდა, თქვენ დარწმუნდით, რომ დიახ არსებობს გარკვეული მონაცემები ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდული პრეპარატების გამოყენებასთან დაკავშირებით, იქ სადაც არ არის დასაბუთებული საჭიროება და იქ სადაც ლაპარაკია მაგალითად მხოლოდ სიცხის დამწევად მათ გამოყენებაზე. მაშინ, როდესაც არსებობს, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ჩვენ არ ვასახელებთ ხოლმე მედიკამენტებს, მაგრამ არსებობს პარაცეტამოლის გამოყენების საშუალება. ასევე მოისმინეთ, დღეს გაქარწყლებულია ის ინფორმაციაც, რომელიც გავრცელდა საზოგადოებაში, მაგალითად, რატომ შეიძლება აღმოჩნდეს ვიღაც სამიზნე პარაცეტამოლის გამოყენების დროს. დიახ, თუ თქვენ ინტერვალს დაარღვევთ, თუ თქვენ ამ პრეპარატის მიღების წესს დაარღვევთ, დოზას დაარღვევთ, რასაკვირველია, შეიქმნება პრობლემა. და მესამე, თუ თქვენ არ გაქვთ სიცხე 38-39 და იწყებთ სიცხის დამწევების გამოყენება, ზოგადად მედიკამენტების გამოყენებას, ეს ორგანიზმს დაცვა შეუშლის ხელს, იმიტომ რომ ტემპერატურა არის ერთ-ერთი მექანიზმი, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია უცხო აგენტებს გავუმკლავდეთ. მე გავაგრძელებ მაყურებლისათვის საჭიროებო თემაზე საუბარს და ახლა სტუდიაში შემომიერთდება ჩვენი კოლეგა საქართველოს ენდოკრინოლოგიისა და მეტაბოლიზმის ასოციაციის პრეზიდენტი, ამავე ასოციაციის დამფუძნებელი ენდოკრინოლოგი ბატონი ნათია ვაშაყმაძე. ნათია, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა ბატონო მარი, მოგესალმებით. ძალიან მიხარია, რომ ჩვენ გვექნება საშუალება მაყურებელს ძალიან თითქოს ნაცნობი უკანასკნელ დღეებში თითქმის გაცვეთილი ინფორმაცია განსხვავებულად განუმარტოთ. მე მხედველობაში მაქვს რისკები.
ახალ კორონავირუსთან დაკავშირებული და ძალიან ბევრი ინფორმაცია აქვს უკვე მაყურებელს, რომ კონკრეტული დაავადების დიაგნოზის მქონე ადამიანები შესაძლოა განვიხილოთ, როგორც მაღალი რისკის ჯგუფად. ამავე დროს ჩვენ საუბრობთ ხოლმე ამა თუ იმ დაავადებაზე ასაკობრივ კონტექსტში და ჩვენ საუბრობთ სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილებაზე, რომელიც ნოემბრიდან დაწყებული, მოდით ვთქვათ გულწრფელად, მიუხედავად იმისა, რომ ნოემბერში და დეკემბრის გარკვეულ პერიოდში ჩინეთმა ეს ინფორმაცია არ მიაწოდა დანარჩენ სამყაროს, მოგვიანებით ეს ინფორმაცია გახდა ცნობილი და ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ, როგორ განვითარდა მოვლენები, ვთქვათ, აზიურ ქვეყნებში, როგორ ვითარდება ევროპულ ქვეყნებში, ენდოკრინოლოგიური პრობლემები და მათ შორის რომელია ყველაზე აქტუალური ახალ კორონავირუსთან კავშირში. ახალ კორონავირუსთან კავშირში ყველაზე მეტად აქტუალური მოგეხსენებათ ეს არის შაქრიანი დიაბეტი. და მინდა ხაზი გაუსვარო, როგორც შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1, ისე შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2 და აი ეს პაციენტები, რომლებსაც აქვთ ეს ქრონიკული დაავადება, წარმოადგენენ განსაკუთრებით მოწყვლად ჯგუფს. რატომ ნათი? შაქრიანი დიაბეტი ეს არის ქრონიკული ჰიპერგლიკემია, ანუ სისხლში შაქრის დონის ქრონიკული მატება. ეს სამწუხაროდ აზიანებს როგორც სისხლძარღვებს, რომელიც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ასევე აზიანებს იმუნურ სისტემას და მნიშვნელოვნად აქვეითებს იმუნური სისტემის გამართულ მუშაობას. შესაბამისად, ორგანიზმი ხდება უფრო მეტად მოწყვლადი, უფრო მარტივად ხდება ინფიცირება და სამწუხაროდ გართულებებიც უფრო მეტია დიაბეტის მქონე პირებში. აი ჩვენ სტატისტიკას თუ გადავხედავთ, არ მინდა რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებელი შევაშინო, თუმცა თანხლები დაავადებები, რომლითაც გარდაიცვალნენ პაციენტები კორონავირუსით, პირველ ადგილას არის კარდიოვასკულარული დაავადებები და მეორე ადგილი უჭირავს შაქრიან დიაბეტს, როგორც თანხლებ პათოლოგიას. ეს მეტყველებს იმაზე, რომ განსაკუთრებულად ფრთხილად უნდა მოიქცნენ ესეთი პაციენტები. და რა რეკომენდაციები შეიძლება ჩვენ მათ მივცეთ ამისთვის? უკაცრავად ნათი, ვიდრე იტყვით რეკომენდაციებზე, მე მინდა მაყურებელს განუმარტოთ, რომ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ რისკებზე, ვითვალისწინებთ, რომ შაქრიანი დიაბეტი არა მარტო ახალ კორონავირუსთან, არამედ ნებისმიერ ინფექციასთან კავშირში განვიხილავთ, ამას უნდა განვიხილოთ როგორც რისკი. ამიტომ მაყურებელი არ უნდა შეშინდეს და არ უნდა იფიქროს, რომ ეს ყველაფერი დაიწყო მხოლოდ ახალი კორონავირუსის დამსახურებით. უბრალოდ ყოველთვის როდესაც გვაქვს ქრონიკული დაავადება, ეს ზრდის ჩვენს რისკს, მაგრამ რეკომენდაციები რა გვაქვს ნათი? რეკომენდაციები შაქრიანი დიაბეტის მქონე პირებისთვის გვაქვს განსაკუთრებით მკაცრად და ფრთხილად მოიქცნენ და განსაკუთრებით გაითვალისწინონ ის ზოგადი რეკომენდაციები, რაც არის ესე ვთქვათ, ამ ვირუსთან დაკავშირებით გაცემული. ეს არის პირველ რიგში, რომ დარჩნენ მაქსიმალურად სახლში, იყვნენ მაქსიმალურად იზოლირებულები, მოერიდონ ესე ვთქვათ, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში სიარულს და განსაკუთრებით ვურჩევდით, რომ მოიმარაგონ მედიკამენტები, რაც მათ შაქრის კონტროლისთვის და ასევე სხვა დაავადებების კონტროლისთვის სჭირდებათ. კარგი იქნება რამოდენიმე თვის მარაგი რომ შეიქმნან, რომ ხშირად არ მოუწიოთ აფთიაქში გასვლა. ასევე კარგი იქნება მოიმარაგონ გლიკომეტრის ჩხირები და ხშირად აკონტროლონ შაქრის დონე სისხლში. ზოგადად ინფექციების დროს შაქრის დონე იმატებს და ამ თვალსაზრისითაც მართვის თვალსაზრისითაც შემდგომ ტაქტიკა იცვლება. ამიტომ ძალიან ხშირად და აქტიურად უნდა იმოწმონ სისხლში შაქარი, იკვებონ ჯანსაღად, ძილის ჰიგიენა მოაწესრიგონ და მაქსიმალურად შეეცადონ, რომ იყვნენ იზოლირებულები. ანუ არ გავიდნენ გარეთ, არ ქონდეთ აი მაგალითად არ გავიდნენ გარეთ, რომ თქვათ იგივე ლიფტის ღილაკს არ მიაჭირონ ხელი, სახელურს არ მოჭირონ ხელი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ზედაპირებზე კორონავირუსი საკმაო ხანს ცოცხლობს და ინარჩუნებს ცხოველქმედება, შესაბამისად მაქსიმალურად თავი დაიცვან ამ ვირუსისგან. აქ არის გასათვალისწინებელი მაყურებლის ინტერესი, იმიტომ რომ მაგალითად სტრესზე გვეკითხებიან, აი ამ პირობებში ჩვენ დავთქვათ, რომ ყველას განსხვავებული რეაქცია აქვს ამ ინფორმაციის მიმართ. თუ გავითვალისწინებთ, რომ ინფორმაციული ნაკადი პრაქტიკულად უწყვეტია, როდესაც სხვადასხვა პლატფორმიდან ადამიანს ესმის ესა თუ ის ინფორმაცია და ხშირ შემთხვევაში აქცენტი კეთდება სწორედ დრამატული შინაარსის მონაცემებზე, სტრესი შეიძლება იყოს თუ არა ის ფაქტორი, რომელიც შაქრიან დიაბეტს წონასწორობიდან გამოიყვანს. იცით რა არის სტრესი ზოგადად ორგანიზმისთვის, რა თქმა უნდა, ყველა სისტემისთვის ძალიან არასასურველი მოვლენაა და
განსაკუთრებით შაქრის დონე სტრესის ფონზე იმატებს. ეს გამოწვეულია იქედან, რომ სტრესის დროს გამოიყოფა სტრესული ჰორმონები, ეს არის თირკმელსა და ჯირკვლის ჰორმონები, კორტიზოლი, ადრენალინი, ასევე გამოიყოფა სხვა კონტრინსულარული, ანუ ინსულინის მოქმედების საწინააღმდეგო ჰორმონები, როგორიც არის მაგალითად ზრდის ჰორმონი, როგორიც არის პროლაქტინი და ეს ყველა ჰორმონი უზრუნველყოფს იმას, რომ სისხლში შაქრის დონე მაიწიოს. შესაბამისად, ემოციურ სტრესზე და ნებისმიერ სტრესზე ორგანიზმი რეაგირებს სისხლში შაქრის დონის მატებით, ამიტომ მაქსიმალურად იყვნენ მშვიდად. რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვაქვს პანიკის საფუძველი, მაგრამ სიფრთხილე აუცილებლად უნდა დავიცვათ და ეს განსაკუთრებით დიაბეტის მქონე პირებს ეხება. მაყურებელი გვერდება. საღამომშვიდობისა გისმენთ. საღამომშვიდობისა ქალბატონო მარი. ასეთი შეკითხვა მაქვს. 53 წლის ვარ. და მაქვს სტენოკარდია და ტიპი 2 დიაბეტი. სულ მაინტერესებს ამ შეკითხვის გაჟღერება. ანუ საკვები დანამატის სელენი. როგორი გრაფიკით შეიძლება მივიღოთ იმუნიტეტის გასაძლიერებლად და კიდევ მეორე შეკითხვა თუ შეიძლება ზოგადად გრიპის ვირუსის თუ სხვა ვირუსების დროსაც და მით უმეტეს ამ ვირუსის დროს როგორ დავამუშაოთ ოჯახის ნივთების ჭურჭელი იქნება ეს თუ საბაზანო და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. მადლობა შეკითხვისთვის. მე მინდა დავიწყო ფრაზით, რომელიც სიმართლე გითხრათ არ მომბეზრდება ამ დღეებში გავიმეორო. კაცობრიობას არ აქვს ამ ეტაპზე უნივერსალური საშუალება, რომელსაც დავლებთ და ერთფაშად გაგვეზრდება იმუნიტეტი. სამწუხაროდ არც რომელიმე ერთ ელემენტს შეუძლია ჩვენი დაცვითი ძალების ისეთი მობილიზაცია, რომ ყველაფერი დავამარცხოთ. რასაკვირველია, ყველა მათგანს მცირედი ან ზოგს უფრო მეტი წვლილი ამაში მიუძღვის, მაგრამ ეფექტი არის ჯამური. და თქვენ მიერ დასახელებული სელენი, მე მინდა ვთქვა, რომ დიახ, ის არის ძალიან საყურადღებო ელემენტი, ის არის ანტიოქსიდანტების ჯგუფში გაერთიანებული ელემენტი. რატომ? მას აქვს ძალიან ბევრი ფუნქცია, სხვათა შორის ნათიაც ჩამერთვება დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ენდოკრინულ სისტემაში ის ერთვება. მაგალითად, არის ასეთი სელენოპროტეინები ქვია, ანუ ცილასთან მიბმული სელენი, იმდენ საქმეს აკეთებს. წარმოიდგინეთ, სპერმატოზოიდების გადაადგილების თავისებურება და მათი აქტივობაც სელენზეა დამოკიდებული. ფარისებრი ჯირკვლის ზოგიერთი საკითხის, რომელზედაც ნათია ჩაერთვება, აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ მასია დამოკიდებული და ბევრი სხვა რამ, მაგრამ სელენი E ვიტამინთან ერთად ანტიოქსიდანტურ ეფექტს ძალიან აძლიერებს და მას შეიძლება ქონდეს ანთების საწინააღმდეგო, დაბერების საწინააღმდეგო, კიბოს საწინააღმდეგო, ზოგადად ორგანიზმის რადიკალებისაგან დაცვის ეფექტი და შესაბამისად აი ამ ეფექტების დაჯამებით მას დიდი მნიშვნელობა აქვს. უნდა მიიღოთ თუ არა კონკრეტული გრაფიკით სელენი იმისათვის, რომ იმუნიტეტი აიმაღლოთ, მე გეტყვით არა. რასაკვირველია, ჩვენ არ ვაძლევთ ასეთ რეკომენდაციას, მაგრამ თუ თქვენ სელენის მოხმარება დასაბუთებული გაქვთ სხვა საჭიროებებით, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში თქვენ უნდა მიიღოთ იმ სქემის მიხედვით, რომელიც იყო დანიშნული. რატომ არის ფარისებრი ჯირკვლის თვალსაზრისით ან ენდოკრინოლოგიაში საყურადღებო? აბსოლუტურად ვეთანხმებით თქვენს რეკომენდაციას, რა თქმა უნდა, არ არსებობს დღეს ესეთი იმუნიტეტის ამამაღლებელი, გამოუმჯობესებელი რაიმე საშუალება, რომელსაც მივიღებთ და დაგვიცავს რომელიმე ვირუსისგან და მით უმეტეს ახალი კორონავირუსისგან. სელენი ძალიან მნიშვნელოვანი მიკროელემენტია, იგი მონაწილეობს ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების გააქტიურებაში, მონაწილეა ერთ-ერთი ფერმენტის შემადგენლობაში შედის და კერძოდ დეიოდინაზების შემადგენლობაში შედის და უზრუნველყოფს ორგანიზმში ფარისებრის ჰორმონების გააქტიურებას, ესე რომ ვთქვათ. გარდა ამისა, მას ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იგივე გლუტათიონ რედუქტაზას და ზოგადად ეს ანტიოქსიდანტების სისტემაში არის ჩართული. ეს არის ჩვენი ძალიან კარგი თეორიული ცოდნა სელენის შესახებ, თუმცა პრაქტიკულად ეს რომ გადმოვთარგმნოთ კლინიკურ მედიცინაში, ეს ასე არ ხდება, არ შეიძლება და სელენის მიღება თუ კი ექიმს აქვს თქვენთვის დანიშნული, რა თქმა უნდა გააგრძელოთ, ხოლო პროფილაქტიკისთვის, იმისთვის რომ ახალი კორონავირუსი არ შეგვეყაროს, ნამდვილად რეკომენდებული არ არის. მე ვისარგებლებ შემთხვევით, რა კი თქვენი კითხვა ოჯახურ გარემოსაც უკავშირდებოდა, მაგალითად სელენის შემცველი პროდუქტები არსებობს. მე არაერთხელ მithქვამს, მაგალითად ძალიან ბევრი მცენარეული პროდუქტი შეიცავს სელენს, მცენარეული ზეთები, რომელსაც თქვენ იყენებთ, ჩვეულებრივი მზესუმზირი, სიმინდის ზეთი, ნიგვზის ზეთი, ყურძნის წიფწის ზეთი, შეიძლება იყოს სელენის შემცველი E ვიტამინთან ერთად. მაგრამ მაგალითად ნიორი დასახელებულია ერთ-ერთ წყაროდ სელენის სოკოში არის სელენი და თქვენ წარმოიდგინეთ ცხოველური წარმოშობის პროდუქტებშიც კი გვხვდება, მათ შორის სუბპროდუქტებში და ღვიძლში, ხორცში და ასე შემდეგ. მაგრამ რაც შეეხება ჰიგიენას,
როგორც ოჯახის პირობებში სველი წესით უნდა ხდებოდეს დასუფთავება, ამ რეჟიმში უნდა გავაგრძელოთ ოჯახში ჩვენ ჰიგიენის დაცვა. კიდევ უფრო მეტი გულმოდგინებით დავამუშაოთ აუცილებლად სახელურები, მაგალითად მოაჯირები, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია, რასაც ხშირად ვეხებით. ტელევიზორების პულტები, ტელეფონის აპარატები და ასე შემდეგ. ასევე უნდა გავითვალისწინოთ პროდუქტების დამუშავება, მე ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე, დავბანოთ პროდუქტები, ზუსტად ისე როგორც ხელებს ვიბანთ, გულმოდგინეთ, ერთგულად, თანმიმდევრულად, არასოდეს მოვათავსოთ გარეცხილი და დაბინძურებული პროდუქტები ერთმანეთის გვერდით, არც დამუშავების პროცესში და მით უფრო არც შენახვის პროცესში. გზადაგზა ჩვენ ამ თემას დაუბრუნდებით, მე მინდა უბრალოდ მოვასწრო მაყურებელთა იმ ნაწილს უპასუხო, რომელიც გვეკითხება ავტოიმუნურ დაავადებებთან დაკავშირებით და აუტოიმუნურ თირეოიდიტზე, მოდით მოკლედ უპასუხეთ. თუმცა მე მინდა დაგკვირდეთ, რომ ამ დღეებში ჩვენ უკვე დაგეგმილი გვაქვს გადაცემა ავტოიმუნურ დაავადებებზე და შესაძლოა თუ არა ეს ჯგუფი ადამიანებისა, ვისაც ეს პრობლემები აქვს, აღმოჩნდეს სამიზნე. ავტოიმუნურ თირეოიდიტზე ზოგადად ენდოკრინული ჯირკვლების მიმართ ავტოიმუნური პროცესი ხშირად აღმოცენდება ხოლმე. ყველაზე ხშირი არის, რაც შეკითხვა, რასაც ეძღვნება, ანუ ავტოიმუნური თირეოიდიტი, თუმცა ასევე არის გრეივსის დაავადება, ასევე არსებობს სხვა ჯირკვლების საწინააღმდეგო ავტოიმუნური პროცესები. ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები და ფარისებრი ჯირკვლის ავტოიმუნური დაავადებები განსაკუთრებული რისკის ჯგუფს არ წარმოადგენს კორონავირუსის მიმართ მგრძნობელობის და მოწყვლადობის თვალსაზრისით. ამდენად პაციენტებს, რომლებსაც აქვთ ჰიპოთირეოზი, რომლებსაც აქვთ გრეივსის დაავადება და თირეოტოქსიკოზი, ამ თვალსაზრისით შეიძლება იყვნენ მშვიდად, თუმცა მაინც ფრთხილად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ყველას გვეხება და განსაკუთრებული რისკის ჯგუფი, როგორიც მაგალითად გამოვყავით დიაბეტი, ასევე კარდიოვასკულარული დაავადებები, იგივე სიმსუქნე და ასე შემდეგ, ეს ნამდვილად არ მიეკუთვნება. თუმცა სხვა, თუ შეიძლება ჩავიჭრები, ანუ სხვა ავტოიმუნურ დაავადებებს რაც შეეხება, მაგალითად იგივე რევმატოიდული ართრიტი ან ნებისმიერი სხვა ავტოიმუნური გენეზის პათოლოგია, ხშირად ხდება ამ დროს სტეროიდების ქრონიკულად გამოყენება, ეს არის გლუკოკორტიკოსტეროიდები, მაგალითად მეთილპრედნიზოლონი, პრედნიზოლონი, დექსამეტაზონი, ეს არის, რა თქმა უნდა, ექიმის დანიშნულებით, ვისაც აქვს დანიშნული, როგორც ქალბატონმა დოდო ახსენა, უნდა გააგრძელონ, თუმცა რამდენადაც ხდება გარკვეული იმუნოსუპრესია პაციენტებში, იმუნიტეტის დათრგუნვა. ანუ იმუნიტეტის დაქვეითება, ეს ჯგუფიც განსაკუთრებით მოწყვლადია და აუცილებელია, რომ სიფრთხილის ზომები მაქსიმალურად მკაცრად დაიცვან. მე ვისარგებლებ ახლა შემთხვევით და თარგმნი ამ ყველაფერს კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ მაყურებელმა მიაქციოს ყურადღება. ამ შემთხვევაში ავტოიმუნური თირეოიდიტი არ არის საკმარისი საფუძველი იმისა, რომ თქვენ ღელავდეთ. რა თქმა უნდა, სიფრთხილე ყველას გვმართებს, მაგრამ იმ რისკის ფაქტორებს შორის, რომელზედაც უკანასკნელ დღეებში გაუთავებლად არის საუბარი, ეს დაავადება არ არის საგანგებოდ მითითებული. მეორე საკითხი არის ის, რაზედაც ასევე ნათიამ გაამახვილა ყურადღება, თირეოტოქსიკოზი, ანუ როდესაც ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია ძალიან არის მომატებული და ჰიპოთირეოზი ახსენა, როდესაც ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია დაქვეითებულია. ამ შემთხვევაში მე მესმის, რომ ფარისებრი ჯირკვალი წონასწორობიდან გამოსულია, მაგრამ ეს არ არის საბაბი, რომ თქვენ შეგეშინდეთ. ფარისებრი ჯირკვლის მოწესრიგება არის თქვენი ამოცანა და ამის შესახებ თქვენ მკურნალი ექიმი გეტყვით. ხოლო რაც შეეხება მდგომარეობას, აი ამას მე მინდა რომ საგანგებოდ გავუსვათ ხაზი. თუ თქვენი დაავადების გამო იღებთ ეგრეთ წოდებულ სტეროიდებს, ანუ კორტიკოსტეროიდებს, პრეპარატებს, რომელიც დაასახელა ქალბატონმა ნათიამ, მაშინ თქვენ უნდა გაითვალისწინოთ, რომ ხანგრძლივი გამოყენების შემდეგ ამან შეიძლება გავლენა იქონიოს თქვენს იმუნურ სისტემაზე და ეს ყველაფერი უნდა აისახოს იმაში, რომ მეტი სიფრთხილით იყოთ თქვენი ჯანმრთელობის მიმართ და თქვენი ოჯახის წევრებმაც გამოიჩინონ სიფრთხილე, იმიტომ რომ დაიცვან თქვენი ჯანმრთელობა. მე მინდა გავაგრძელო და დავსვა კითხვა, რომელიც ასევე ბოლო დღეებში გახდა აქტუალური. განსაკუთრებით ზოგიერთი შემთხვევის გაანალიზების, რომელიც აღიწერა სხვადასხვა ქვეყანაში და სხვათა შორის დაისვა საკითხი ძალიან საინტერესოდ. იმიტომ რომ შაქრიანი დიაბეტი და სიმსუქნე იყო დაწყვილებული, თუ იმიტომ რომ სიმსუქნე იყო ამ შემთხვევაში საყურადღებო. როდესაც ახალ კორონავირუსზე ვლაპარაკობთ, სიმსუქნე შეიძლება განვიხილოთ როგორც საყურადღებო სფერო.
ვფიქრობ, რომ დიახ, შეიძლება განვიხილოთ. სიმსუქნე თავისთავად ძალიან ბევრ მეტაბოლურ დარღვევას უდევს საფუძველს, როგორიც არის ასევე არტერიული ჰიპერტენზია, როგორიც არის გულსის ძარღვთა დაავადებები, მეტაბოლური სინდრომი და გარდა ამისა არის კიდევ საკმაოდ არც თუ ისე იშვიათი, მაგრამ უფრო ნაკლებად ცნობილი სინდრომი, როგორიც არის პიკვიკის სინდრომი, როდესაც ჩვენ გვაქვს ერთის მხრივ სიმსუქნე და მეორეს მხრივ გვაქვს სუნთქვის დარღვევა, როგორიც არის, ეს არის სიმსუქნით გამპირობებული ჰიპოვენტილაციური სინდრომი, როდესაც სისხლში ჟანგბადის დონე ქვეითდება და ნახშირორჟანგის დონე მატულობს, ორგანიზმს საკმარისი ჟანგბადი არ მიეწოდება და ნახშირორჟანგს საკმარისი რაოდენობით ვერ გამოყოფს. ეს პაციენტები, როდესაც გვაქვს ჰიპოვენტილაცია და ზოგადად სუნთქვის დარღვევა, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ვფიქრობ საყურადღებო და საფრთხილო ჯგუფი არის ახალი კორონავირუსის, ესე ვთქვათ, ინფიცირების თვალსაზრისით. მოდით უფრო დეტალურად განმარტოთ, ჩვენ გვაქვს საშუალება რომ მაყურებელს ავუხსნა. უცნაურად ჟღერს ეს პიკვიკის სინდრომი, რატომ ჟღერს ასე უცნაურად, ეს ცალკე თემაა და დღეს ისტორიულ მიმოხილვას არ დავიწყებთ, მაგრამ მოდით ვთქვათ, ვის აქვს ეს პიკვიკის სინდრომი, როგორ გამოიყურებიან ეს ადამიანები და რაში ვლინდება ეს პიკვიკის სინდრომი. თქვენ ახსენით რა ხდება სამედიცინო თვალსაზრისით. თქვენ ბრძანეთ რომ ჰიპოვენტილაცია, დაქვეითებული არის აირცვლა, ჟანგბადის მიწოდება და რა თქმა უნდა ეს ყველა უჯრედს აზარალებს და უპირველეს ყოვლისა აზარალებს ჩვენს თავის ტვინს და ნერვულ სისტემას. მაგრამ როგორ გამოიყურებიან ეს ადამიანები და პიკვიკის სინდრომი რომ აქვს რამდენიმე ნიშანი, რომელთაც მიხვდება გაუთვითცნობიერებელი ადამიანის, რომ დიახ, ამ ადამიანს შეიძლება ქონდეს სწორედ ეს სინდრომი. პირველი ეს არის სიმსუქნე. სიმსუქნე, როდესაც სხეულის მასის ინდექსი 30-ზე მეტია და მეორე ეს არის ძილიანობა, განსაკუთრებით გამოხატული ძილიანობა დღისით, ასევე ღამის ძილის აპნოე, როდესაც ღამით ხდება სუნთქვის გაჩერება, ეს ძალიან დამახასიათებელია, ოღონდ საკმაოდ მძიმე ფორმაში, როდესაც ძალიან ხშირი და დიდი პაუზებია და დღის მანძილზე ზოგადად ნევროლოგიური თვალსაზრისით, უფრო ძილიანობა, კოგნიტური ფუნქციების დაქვეითება, დიახ, შემეცნებითი ფუნქციების დაქვეითება და როდესაც გვაქვს სიმსუქნე და ძალიან ხშირი ეპიზოდები ღამის ძილის აპნოესი, აუცილებლად უნდა მივიტანოთ ეჭვი პიკვიკის სინდრომზე და ასეთ შემთხვევაში ხდება სისხლის ანალიზით, ეს არის არტერიული სისხლის გაზების კვლევა, როდესაც ჩვენ ვნახულობთ სისხლში ჟანგბადის კონცენტრაციას, ნახშირორჟანგის კონცენტრაციას და როდესაც არ არის სხვა თანხლები დაავადება, რომელიც განაპირობებდა ჰიპოვენტილაციას, აირცვლის დარღვევას. ასეთ შემთხვევაში ისმევა სწორედ ამ დაავადების დიაგნოზი და მისი მართვა, რა თქმა უნდა, რამდენადაც ეს ყველაფერი ძალიან კავშირში არის სიმსუქნესთან, წონის კორექცია ეს არის პირველი და საუკეთესო მკურნალობა ესეთი პაციენტების. ამ შემთხვევაში ჩვენ უპასუხეთ მაყურებელთა იმ ნაწილს, რომელთაც ჰქონდათ კითხვა, რომ ჩამოვჯდები თუ არა მეძინება. დიახ, თუ თქვენ ჩამოჯდებით საკმაოდ მაღალი წონით და მომენტალურად ძილიანობა თავს წაგართმევთ და თქვენ გეძინებათ, შესაძლოა იყოს ეს მდგომარეობა და ასეთ შემთხვევაში ლაბორატორიული კვლევა გვაძლევს დადასტურებას, ხომ ასეა? მაყურებელთა ერთ ნაწილს აქვს მართალია ჩვენი თემისგან განსხვავებული კითხვები, მაგრამ ყველას ვპასუხობთ. მეუბნებიან რომ არის კითხვა ნაღლკენჭოვან დაავადებასთან დაკავშირებით და შესაძლოა თუ არა ახალი კორონავირუსი გახდეს დაავადების გამწვავების საბაბი. მოდით ვიმსჯელოთ, მართალია ეს არ არის ჩვენი პროფილი, მაგრამ მიუხედავად ამისა, როგორც ექიმები ვალდებულები ვართ ამ შემთხვევაში გავცეთ პასუხი. ნაღლკენჭოვანი დაავადება სხვადასხვა მექანიზმით შეიძლება განვითარდეს. მაგალითად, ნაღლკენჭოვანი დაავადება ძალიან მაღალია სტატისტიკურად ნამშობიარებ ქალბატონებში, ჭარბიწონის მქონე ქალბატონებში, ნაკლებად მოძრავი ცხოვრების წესის მქონე ადამიანებში, იქ სადაც ცხიმოვანი ცვლა დარღვეულია და ზედმეტი ქოლესტერინი გამოილექება ხოლმე, მაგალითად, კენჭების სახით და ასე შემდეგ. ბევრი წანამძღვარი აქვს. მაგრამ თუ მშვიდად არის ნაღლკენჭოვანი დაავადება, ამ წუთას არის რემისიაში, შესაძლოა ინფექცია იყოს მისი მაპროვოცირებელი და გამწვავების მიზეზი. ვფიქრობ, რომ როგორც ჩვენ ვისაუბრეთ ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებზე, აქაც ალბათ განსაკუთრებული სიფრთხილე არ გვმართებს, თუმცა განსაკუთრებული შიში არ გვმართებს, დიახ. აბსოლუტურად, ეს არ არის განსაკუთრებულად მაღალი რისკის ჯგუფი, თუმცა რა თქმა უნდა სიფრთხილე უნდა გამოიჩინონ პაციენტებმა.
მე მინდა რომ ახლა გადავინაცვლო კვების ზონაში. გადავინაცვლებ მე ახლა კვების ზონაში და კვების ზონაში გავაგრძელოთ ერთად საუბარი. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ კვებაზე, ჩვენ მხედველობაში გვაქვს რომ კვება არის განსაკუთრებული საშუალება, განსაკუთრებული ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ადამიანის ორგანიზმი დავიცვათ დაავადებებისაგან და რაც თავი არსებული დაავადებების შემთხვევაში ეფექტურად მართოთ. დღევანდელი ჩემი რეკომენდაციები უჩვეულო არ იქნება ჩვენი გადაცემის ერთგული მაყურებლისათვის და როგორც წესი ჩვენ საუბრობთ ხოლმე უნივერსალურ მიდგომაზე. რა თქმა უნდა, ასეთი უნივერსალური წესები არ არსებობს, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ერთადერთი და განსაკუთრებულია, მაგრამ არსებობს შეთანხმება პროფესიონალებს შორის და ეს შეთანხმება, რომელიც ახლა თქვენთვის თეფშის სახით არის წარმოდგენილი, ხშირად არის ხოლმე ჩვენს გადაცემაში და მხოლოდ შეხსენებაა იმისთვის, რომ თქვათ, რომ დიახ, დაბალანსებული კვება არის საუკეთესო არჩევანი დაავადების თავიდან ასაცილებლადაც და თუ დაავადება გვაქვს აი ამ პროცესში ეფექტური მართვისათვის, იმიტომ რომ ორგანიზმის რესურსების შესაძლებლობები კარგად გამოვიყენოთ. და ამ შემთხვევაში თეფშზე მე დეტალურად ხვალაც გესაუბრებით, მაგრამ გაგახსენებთ, რომ აუცილებელია, რომ ყოველდღიურ რაციონში ჩვენ გქონდეს ნახევარი ბოსტნეულით და ხილით წარმოდგენილი, ისე რომ ბოსტნეულის წილი ყოველთვის იყოს თანაფარდობაში 3-2-თან, ხილთან. და მეორე ნახევარი ეს უნდა იყოს მარცვლეული, ბურღულეული ცილასთან კომბინაციაში. არ დაგავიწყდეთ, რამდენად მნიშვნელოვანია რძის ნაწარმის გამოყენება. მე მგონი სწორად ვაჩვენებ ხო მაყურებელს, რძის ნაწარმის გამოყენება, იმიტომ რომ ესეც ყოველდღიური რაციონის ნაწილია. თუმცა მე ძალიან მომწონს ჰარვარდის რეკომენდაცია, სადაც აუცილებლად ამ თეფშთან ერთად განიხილება წყალი და როდესაც ჩვენ ინფექციებზე ვლაპარაკობთ, როგორც თავიდან ასაცილებლად, ასევე მართვისათვის მნიშვნელოვანია სწორედ წყლის კომპონენტის გათვალისწინება. მაგრამ მე მინდა ახლა ნელ-ნელა გადმოვანაცვლოთ ზოგიერთი პროდუქტი ერთი ზონიდან მეორე ზონაში. ყვითელ ზონაში ჩვენთან დღეს მოხვდა ყურძენი, ბროწეული, თაფლი, შაქარი. ხედავს მაყურებელი კარგად, რომ ეს პროდუქტები შაქრიანი დიაბეტის მქონე პაციენტებისათვის როგორც წესი არის აკრძალვის სიაში. მათ შორის სხვადასხვა სახის ნუგბარი, ტკბილეული და რა თქმა უნდა მათ ამის შესახებ კარგად იციან. მაგრამ მე მინდა დღეს ვისარგებლო შემთხვევით და ვთქვა, რომ გარდა თქვენთვის კარგად ნაცნობი პროდუქტებისა, აუცილებლად გაითვალისწინეთ. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ თქვენ მარხვაზე იმყოფებით და ადვილად შეთვისებადი ნახშირწყლებით დატვირთეთ თქვენ დაუნებულად თქვენი რაციონი. გაითვალისწინეთ, რომ მიუხედავად ყველაფრისა, თქვენ ყოველთვის გჭირდებათ ორიენტირი პურის ერთეულებში. ნებისმიერ თქვენგან შეუძლია, თუ თქვენ შაქრიანი დიაბეტი გაქვთ, თქვენს ენდოკრინოლოგს დაუკავშირდეთ. თუ ეს აქამდე არ გაგიკეთებიათ, აუცილებლად გააკეთეთ და სთხოვეთ სხვადასხვა პროდუქტის ნუსხა. როგორ შეესაბამება მაგალითად პურის ერთეულებს. ან კიდევ უფრო უკეთესი, სთხოვეთ იქონიოთ თქვენი პერსონალური გლიკემიური ინდექსის ცხრილი. ეს რას ნიშნავს? ყველა პროდუქტს აქვს თავისი გლიკემიური მაჩვენებელი. და თუ ჩვენ შევადარებთ მაგალითად შაქარს, შაქარი რა სიჩქარით გაზრდიდა და რამდენად გაზრდიდა სისხლში შაქრის მაჩვენებელს, ანუ გლიკემიის დონეს, გლუკოზის მაჩვენებელს. აი ეს გახლავთ ორიენტირი და მასთან შედარებით ყველა სხვა პროდუქტზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ. რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, არის პროდუქტები, რომელიც სხვადასხვა თერმული დამუშავების დროს მე ამ შემთხვევაში პურს სიფრთხილის ზონაში გადავიტან. ნუ გაუთამამდებდით პურს განსაკუთრებით თუ ჩვენ გვაქვს სიმსუქნე, შაქრიანი დიაბეტი და იგივე პიკვიკის სინდრომი, რომელზედაც ქალბატონი ნათია საუბრობთ. ამიტომ მე დაუბრუნდები და ვიტყვი იმ ფრაზას, რომელიც უკავშირდება სხვადასხვა პროდუქტის გამოყენებას და იმ ეშმაკობას, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ ჩვენი ცოდნის დამსახურებით შაქრის დონის სამართავად. მაგალითად, კარტოფილი. უკანასკნელი კვლევები ადასტურებს, ნათი მართალია ახლა მე ვსაუბრობ, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენც უნდა ჩამოთვალოთ. ანუ მაგალითად კარტოფილის შემთხვევაში, მოდით ვთქვათ, კარტოფილი თითქოს სხვადასხვა დამუშავებით როგორ უნდა განსხვავდებოდეს ერთმანეთისაგან. მაგრამ კვლევები ადასტურებს, რომ თუ ჩვენ შევადარებთ ნელთბილ მდგომარეობაში ან გაგრილებულ მდგომარეობაში კარტოფილს და შევადარებთ ცხელ პიურეს, თბილ პიურეს, აღმოვაჩენთ, რომ
თბილი პიურეს მირთმევის შემთხვევაში, ამ ცხელცხელი კერძის მირთმევის შემთხვევაში, უფრო სწრაფად გაგვეცდება შაქრის მაჩვენებელი სისხლში. და მეორე, თუ ჩვენ მივირთმევთ მაგალითად შემწვარ კარტოფილს და მივირთმევთ პიურეს, ორივეს ერთნაირ თერმულ მდგომარეობაში, აღმოჩნდება, რომ პიურე უფრო ადვილად აისახება სისხლში შაქრის დონეზე, ვიდრე შემწვარი კარტოფილი. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ მე მოგიწოდებთ მიირთვათ ყოველდღე შემწვარი კარტოფილი? რასაკვირველია არა. უფრო მეტიც, მე ზოგადად მდუღარე ზეთში მომზადებული პროდუქტებისაგან თავშეკავებისკენ მოგიწოდებთ ხოლმე, ხანდახან, რა თქმა უნდა, მათი გამოყენება შესაძლებელია, არა ყოველდღიურად. მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც ჩვენ ვაკონტროლებთ აი ამ მაჩვენებელს, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ მაშინ რასთან დავაწყვილოთ ეს პროდუქტები. რა თქმა უნდა, შესაძლოა პიურე მივირთვათ, მაგრამ ასეთ შემთხვევაში მივირთვათ ისეთ პროდუქტებთან ერთად, რომელიც გაანეიტრალებს ამ ეფექტს და ჩვენ შაქრის მაჩვენებლის ნელა ზრდას შეუწყობს. ნათია, მეთანხმებით ასეთ მიდგომაში. რამდენად ხშირად ჭირდება ენდოკრინოლოგის ამისი გამოყენება ასეთ მიდგომაში? ყოველდღიურად დიაბეტის მქონე პაციენტებთან პრაქტიკულად დიეტის გარეშე არაფერი არ გამოგვიყვანს. კარტოფილთან დაკავშირებით ეს კანონზომიერება სხვათა შორის შეგვიძლია გავაგრძელოთ და განვავრცოთ სხვა პროდუქტებზეც და ვთქვათ, რომ მაგალითად, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ აღნუსხვაზე, ძალიან ხშირად მეკითხებიან, ჩვენ არ გვაქვს სახლში ყოველდღიურად სასწორი, პატარა სასწორი. როგორ დავთვალოთ ეს საკვები? და მაშინ გამოდის, რომ ჩვენ შეიძლება თვალმა მოგვატყუოს. მე გეტყვით, რომ მარტო თვალი არა, ჩვენ სხეულის სხვა ნაწილებიც შეიძლება გამოვიყენოთ, იმიტომ რომ საკვები აღნუსხოთ. და ასეთ მაგალითს მოგიყვანთ. წარმოიდგინეთ ჩვენი ხელის გული. მარტივია, ძალიან მარტივი, იმიტომ რომ ხელის გულის ზომა და სისქე ადვილად შესაფასებელია და ის შეიძლება შევადაროთ ხორცის ნაჭერს, რომელსაც გამოვიყენებთ. რატომ ვამახვილებ ამაზე ყურადღებას? იმიტომ რომ მაშინაც კი, როდესაც სასწორი არ გაქვთ, რა თქმა უნდა, ცთუნება და იმისა, რომ გავზარდოთ ულუფა გასაგებია, მაგრამ ცდომილება მაჩვენებლებში, რაზედაც ახლა მე გეტყვით, მინიმალურია. კერძოდ დადგენილია, რომ მაგალითად ქალის ხელის გული საშუალოდ ეს არის 3 უნცია. ანუ გრამებში თუ გადავთვლით, ეს არის დაახლოებით 85 გრამი. გარწმუნებთ, მე გადათვლილი მაქვს ეს ცილებში და ყოველდღიური მოთხოვნილება ცილაზე საშუალოდ 60 კილოგრამის მქონე ადამიანისა, ანუ წონა, როდესაც არის საშუალოდ 60 კილოგრამი, შეიძლება იყოს თითქმის მთლიანად დაკმაყოფილებული ან ძირითადი ნაწილით დაკმაყოფილებული. მაგრამ ნახეთ როგორ კომბინაციას გთავაზობთ ხორცის ნაჭერი, მაგალითად სალათი, რომელსაც დავამუშავებთ მაგალითად ლიმონის წვენით, რომელიც სისხლძარღვებისათვის არაჩვეულებრივი შესაძლებლობაა C ვიტამინის განმტკიცებული სისხლძარღვი და ამავე დროს თუ სადმე რკინაა ის რომ კარგად შევიწოვოთ და არ დაგავიწყდეთ მაგალითად წიწიბურასთან დაწყვილება. ასეთ შემთხვევაში ჩვენ საუკეთესო კომბინაცია გვექნება იმისათვის რომ ყველა საჭირო ნივთიერება შევიწოვოთ. ლობიო კიდევ ერთი საკითხია, რომელიც ძალიან ბევრმა მაყურებელმა მკითხა და ვიდრე ლობიოზე შეგეკითხებით ნათი, მე უნდა ვთქვა ბანანთან დაკავშირებით. აი ბანანი, რომელიც ერთი შეხედვით შეიძლება იყოს თანაბარი ზომის, პრაქტიკულად ერთი და იგივე სისქის, შეფერილობით შეიძლება შევარჩიოთ უფრო უსაფრთხო შაქრიანი დიაბეტის შემთხვევაში და არა მხოლოდ. იქ სადაც ჩვენ უნდა მართოთ ცხიმოვანი ცვლაც, უნდა მართოთ ნახშირწყლოვანი ცვლაც, მწვანე ბანანი, უფრო მწვანე, უფრო მკვახე, ნაკლებად ზრდის შაქრის მაჩვენებელ სისხლში. რაც უფრო მწიფია, მით უფრო ადვილად ზრდის. არჩევანი ახლა თქვენზეა. შესაბამისად რეკომენდაცია უნდა გაითვალისწინოთ. და როდესაც ლობიოზე ვლაპარაკობთ, მე წამოვიღებ ლობიოს, ხომ ასეა? ლობიოსთან დაკავშირებით მე აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ აქაც გვმართებ სიფრთხილე შაქრიანი დიაბეტის დროს, უბრალოდ თუ ჩვენ ეკვივალენტებს გადავთვლით, მაშინ ნახევარი ჭიქა ლობიო ითვლება, რომ ცილოვანი გადათვლისთვის უნდა შეუსაბამოთ ხორცის იმ ნაჭერს, რომელიც მე აღვწერე. ეს არის იმ პირობებში, როდესაც არ გვაქვს სასწორი და სპეციალური ცხრილები. რაც შეეხება რეალურად ჩვენ უნდა გქონოდა რამდენიმე სხვა კითხვაც, მაგრამ მე მაყურებლის ნაცვლად დავსვამ ამ კითხვებს. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ რეკომენდაციებზე,
მედიკამენტების გამოყენებასთან დაკავშირებით შაქრიანი დიაბეტის მქონე პაციენტებში. აქ არის თუ არა განსაკუთრებული რეკომენდაციები, იმიტომ რომ დღეს ბევრი ვილაპარაკებთ მაგალითად სიცხის დამწევ საშუალებებზე, ვისაუბრეთ ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდებზე. შაქრიანი დიაბეტის დროს მედიკამენტების გამოყენება მოითხოვს თუ არა სიფრთხილეს და აი ამ მდგომარეობიდან გამომდინარე ნათია რა რეკომენდაციები გექნება? დიახ, იცით რა არის, შაქრიანი დიაბეტის სამკურნალო მედიკამენტების თვალსაზრისით რაიმე შეზღუდვა ან განსაკუთრებული სიფრთხილე ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა კვლევებით. თუმცა რა თქმა უნდა პაციენტები უმჯობესია იყვნენ ისეთ თერაპიაზე, რომელსაც აქვს ნაკლებად ჰიპოგლიკემიის რისკი, ანუ სისხლში შაქრის დონის დაქვეითების ნორმაზე დაბლა დავარდნის რისკი და ასევე ნაკლებად აქვს წონაში მატების რისკი, რამდენადაც ეს, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ზრდის რისკს. რაიმე ისეთი რეკომენდაციები ხე იბუპროფენთან დაკავშირებითაც თქვენ ისაუბრეთ, ესეთი განზოგადება მისი ვერაფრით ვერ მოხერხდება. დიაბეტის სამკურნალო პრეპარატებს შორის რაიმე ესეთი განსაკუთრებული ნიშა ჯერჯერობით არ გამოყოფილა, თუმცა საყურადღებოა უშუალოდ ინფექციის დროს დიაბეტის მართვა. თქვათ თუ პაციენტს ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენადაც თუ კი პაციენტს, რომელსაც აქვს შაქრიანი დიაბეტი, განუვითარდა ინფექცია, ნებისმიერი, მათ შორის ახალი კორონავირუსული ინფექცია, ინფექციის დროს ორგანიზმში ასევე გამომუშავდება სტრესული ჰორმონები, იმიტომ რომ ორგანიზმი იბრძვის და ამ დროს გამოიყოფა ბუნებრივად ფიზიოლოგიურად კორტიზოლი, ადრენალინი და ასე შემდეგ, რომლებიც ზრდიან სისხლში შაქრის დონეს. და არც ისე ადვილი დასამორჩილებელი არის ამ დროს შაქრიანი დიაბეტი. ხშირად, როდესაც პაციენტები არიან ჰოსპიტალიზებული განსაკუთრებით ინფექციით, გვჭირდება პაციენტების ტაბლეტირებული, ანუ ორალური პრეპარატებიდან გადაყვანა ინსულინ თერაპიაზე, ოღონდ ეს არის დროებით, სანამ ინფექცია ჩაცხრება, სანამ ორგანიზმი გამოიმუშავებს ჭარბ კონტრენსულარულ ჰორმონებს და შემდგომ უკვე როდესაც ინფექციისგან განიკურნება, პაციენტი ისე უბრუნდება თავის ხელახალ, ანუ თავის პირვანდელ სქემას, რომელზეც იყო ტაბლეტირებულ თერაპიას. ეს არის ძალიან გასათვალისწინებელი. ინფექციის დროს შაქრის დონე იმატებს და ხშირ შემთხვევაში საჭირო ხდება ინსულინ თერაპიის დაწყება. ჩვენ ახლა ჩვენი ჟურნალისტი კრისტი შანავა გვერდება. კრისტი, საღამომშვიდობისა. გისმენთ? საღამომშვიდობის მარი, მივესალმები მაყურებელს. რა ინფორმაცია გაქვს მოცემული მომენტისათვის ჩვენთვის საყურადღებო? მთელი მსოფლიო ცდილობს, რომ მაქსიმალურად დაიცვას სიფრთხილის ზომები. მაგალითად, აზიაში ახალი კორონავირუსის მეორე ტალღისთვის ემზადებიან. სამხრეთ კორეაში ერთკვირიანი კლების შემდეგ ბოლო 24 საათის განმავლობაში დაავადებულთა რიცხვი კვლავ გაიზარდა. ქვეყანაში ბოლო დღე-ღამეში ახალი კორონავირუსის 152 შემთხვევა გამოვლინდა. ინფორმაციას ამის შესახებ ავრცელებს CNN-ი. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში შევახსენებ მაყურებელს, რომ სამხრეთ კორეაში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი ყოველდღიურად მცირდებოდა, რამაც გააჩინა იმედი, რომ ქვეყანაში ეპიდემიის პიკმა გადაიარა. თუმცა, როგორც სამხრეთ კორეის საგანგებო შტაბის ხელმძღვანელმა იუნ ტე-ჰომ განაცხადა, იდენტიფიცირებულია ახალი კლასტერები. ინფიცირების ბოლო შემთხვევებს შორის 97 ქალაქ დეგუში არის გამოვლენილი და ამის მიზეზად ასახელებენ, ანუ მთავარი შემთხვევები არის უმეტესობა მათგანი არის იმპორტირებული, ანუ შემოსული მოქალაქეები. ასევე ახალი შემთხვევები დაფიქსირდა ახალი კორონავირუსის ჩინეთში 34 შემთხვევა, მათგან 34 არის იმპორტირებული. ასევე გამოვლინდა ახალი შემთხვევები სინგაპურში 47 შემთხვევა, აქედან 33 შემთხვევა არის იმპორტირებული, ანუ ქვეყანაში შემომსვლელი და ამის გამო ზუსტად აზიის მთავრობა, ანუ სხვადასხვა ქვეყნის მთავრობა აცხადებს, რომ მოსახლეობამ მაქსიმალური სიფრთხილის ზომები უნდა დაიცვას და თავიდან აიცილოს ვირუსის ახალი ტალღა. კრისტი, დიდი მადლობა. ეს ინფორმაცია ჩვენ ამ შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ როგორც დამატებითი არგუმენტი მის სასარგებლოდ, რამდენად მნიშვნელოვანია იზოლაცია, რომ იმპორტირებული შემთხვევები დაფიქსირდა ისევ აზიის იმ ქვეყნებში, სადაც გადალახული იყო ეს პიკი თვითონ დაავადების გავრცელების, რაც იმაზე მეტყველებს, რომ არ არის საკმარისი თუნდაც ერთთვიანი შეზღუდვები, რომ საჭიროა დიდი სიფრთხილე საზოგადოების მხრიდან და რაც მთავარია სოციალური პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ჩვენ შევთანხმდით, ჩვენ ვფიქრობთ არას მხოლოდ საკუთარ თავზე, არამედ ვფიქრობთ ერთმანეთზე, ჩვენ ვლაპარაკობთ არამედ ჩვენ. ეს არის
თავარი, რაზედაც ამ დღეებში ვსაუბრობთ, სოციალური პასუხისმგებლობა. მე შეგახსენებთ, სტუდიაში ჩვენთან სტუმრად ბრძანდებოდა საქართველოს ენდოკრინოლოგიისა და მეტაბოლიზმის ასოციაციის დამფუძნებელი და პრეზიდენტი